Madlob, Didi Madlob. Moga salmebat Vanu Javakshvili show. Tavitsqebs ძალიან საინტერესო თემებზე საუბარს. Gushin თბილისში გამართა რუსეთის მომხრეთა აქცია. Ძვირფასო მეგობრებო, ისმოდა შეძახილები რუსეთი ჩვენი ძმა და მეგობარია. Ჩვენი ხსნა რუსეთშია და ასე შემდეგ. Ну, ამ აქციას უყურა პუტინმა და თვალზე ცრემლი მოადგა. Თურმე რა კარგი ხალხი ყოფილაო ეს ქართველები და ესენი როგორ დავბომბეო. Რა კარგები არიან ეს. განიცადა კაცმა. Ამ აქციაზეც მოხდა ინციდენტი, სულ ეგრე იყო სხვათა შორის, ყოველთვის გამოჩნდებოდა ხოლმე საქართველოში მოღალატე და გუშინაც ახლა აქციის მონაწილეებში შეიჭრა ამ ახლა პატრიოტი რუსეთუმეების აქციაზე. Შეიჭრა ვიღაცა პროგრესულად მოაზროვნე მოღალატე. და ისეთი დებოში ატეხა, რომ კინაღამ გამოგვაცალა ხელი და ნათელი მომავალი. ისეთი ამბავი ატეხა. აი ესეთი სიტუაცია იყო და ძალიან ცუდია. პრორუსული აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო ერეკლე მეორის საზოგადოება, ესე ქვია. Ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ აბა სად ერეკლე და სად ეს საზოგადოება. Რაღაცა სახელში რაღაცა პრობლემაა. განსაკუთრებით აქტიურობდა ცნობილი ქართველი პრორუსი ავთანდილ მარგიანი, ისეთ ალბათ ეს პერსონაჟი, ნახოთ ეს ვიდეო რა განაცხადა. რუსეთი ერთადერთი ქვეყანაა დედამიწაზე, რომელსაც ყველაფერი სიმართლე დაუცვია და განსაკუთრებულად ქართველი ერი ორჯერ აღორძინდა ჩრდილოეთიდან მზის ამოსვლით და მესამეჯერ კიდევ აღორძინდება. მართალია ეს კაცი, თან წინა ორი აღორძინების შემდეგ ისე ცოტანი დავრჩით. რომ რუსეთს ჩვენი მესამედ აღორძინება აღარ გაუჭირდება, ძალიან მარტივია. საკუთარი მოსაზრება აქციაზე ერთ-ერთმა ქალბატონმას დააფიქსირა. Ну ეს ვიდეოც ნახოთ. ხმამაღლად ვაცხადებთ. დიახ, ეშინოდეთ პრორუსული ძალის. დიახ, დიახ, იმიტომ არის შეშფოთებული გენერალი თინათი ხიდაშელი, სტოროსელი. რა გავაკეთო? ძირფასო მეგობრებო, სრული სერიოზულობით მინდა გითხრათ, რომ მოკლედ თუ დღეს ეს არის ქართველობა, მაშინ ევროპა გეხვეწები მალე მოდი და წაგვართვი ქართველობა. აი ესეთი განცხადება მინდა გავაკეთო. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, როგორც ისეთ გიგი უგულავა ერთი დღით გაათავისუფლეს და ისევ ციხეში დააბრუნეს. გავრცელდა ხმები რამდენიმე ესეთ გაზეთმა, პრესამ გაავრცელა ესეთი ინფორმაცია, რომ უგულავას გათავისუფლების გამო ბიძინამ დაიბარა მთავარი პროკურორიო, ეს ბადაშვილი და შენიშვნა მისსაო. Ну ერთი სიტყვით შეგახსენებთ, რომ შენიშვნა მისსა თანამედროვე ლიტერატურული ფრაზაა და საჩხერულად ნიშნავს ჭოჭი მისსა. საჩხერულად არის. ანუ ბიძინას ვინც არ მოეწონება, თავისთან იბარებს და ჭოჭს აძლევს. შეგვიძლია დღეიდან ასეც მივმართოთ. ცნობილი ქველმოქმედი მეცენატი და მეჭოჭე ბიძინა ივანიშვილი. აი ესეთი ფრაზა შეგვიძლია მოუხდეს, ძალიან მოუხდეს. ბიძინა ბადაშვილი ისე დღეში ჩააგდო, რომ ამ ხელა პროკურორმა კაცმა ფეხებზე დაიკიდა ქართული ანდაზა და თავის გატეხოს ისევ სახელის გატეხვა ამჯობინა ამ ეტაპზე. ამის მერე ადგა ივანიშვილი და ბადაშვილი მარცხენა ჯიბეში ჩაისვა. Ну, მარჯვენაშიც კი ჩაისვამდა, მაგრამ მარჯვენა ჯიბეში მოსამართლეები ეჯდა და ხო იცით ახლა. მაინც ახლა სასამართლოს დამოუკიდებლობისთვის მოსამართლე და პროკურორი ერთ ჯიბეში არ შეიძლება. Ну, რაღაცა კუცმუა ბავენდა ასე შემდეგ. უგულავა საქმეზე არანაირი კომენტარი არ გაუკეთებია სახალხო დამცველს. არც კი გამოჩენილა, პრინციპში რა ექნა ახლა. ახლა გამოჩნდებოდა და მე საერთოდ ვეღარ გამოჩნდებოდა და ამიტომ ჯობდა, რომ არ გამოჩენილიყო. არც ხდება ძალიან საინტერესო თემა, არც ხდება პროტესტი, პანორამა თბილისის მშენებლობის გამო გადაირია ბიზინა და ხალხს უთხრა: ეკონომიკა გაჩერებულიო. ლარი ხელში ჩაგაგდათო, ყველაფერი ძვირდება და ქვეყანა თავზე გვენგრევა. ამდენი რამე გაგიკეთეთ, რომ ყურადღება გადაგეტანათო და რაღა მაინდა-მაინც კიდე გახსოვთ ეს პანორამა თბილისში. მართალია, ამდენი იყო გადაიტანე და ყურადღება შეკაი ადამიანებს. მოსახლე ხარ ჩვეულებრივად. ექსპერტები ამბობენ, რომ ეს პროექტი დამანგრეველი იქნება თბილისისთვისო, რა გაუწყალეთ გული ამ კაცს. ანგრევს რატო ანგრევსო, აშენებს რატო აშენებსო. ამიტომ ახლა ააშენებს ისეთ პროექტს, რომელიც იქნება დამანგრეველი. და ყველანი კმაყოფილები იქნებით. პრობლემა არის, რატო აშენებსო, რატო ანგრევსო და დამანგრეველი პროექტი მოიფიქრა ძალიან კარგი თბილისისთვის. Panorama Tbilisi's gaprotesteba საერთაშორისო ორგანიზაციებით შეუერთდნენ. მივიდნენ ბიზნესსა და უთხრეს, რომ ასეთი პროექტის აშენება არაფრით არ შეიძლებაო. მაგრამ რო გაიხედეს და აქეთ ზებრა დარბოდა და იქით პინგვინი დაფარფატებდა, მიხვდნენ, რომ ამ ქალაქში შეუძლებელი არაფერი არ არის. Აბსოლუტურად არაფერი. Ისე ვინ ეკითხება საერთაშორისო ორგანიზაციებს, ახლა ბიზინა თბილისში პანორამას ააშენებს, ხაშურში ტყეს გაჩეხავს თუ ბათუმში კარტოფილს მოიყვანს, საკუთარ ეზოში კაცი რას გააკეთებს, ვისი რა საქმეა გამაგებული. Აი ვისი რა საქმეა, კაც საკუთარ ეზოში რაღაცას აკეთებს. მიმიხვდით ალბათ. პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი კვლავ ვერ შეთანხმდნენ თუ ვინ წასულიყო გაერო სამიტზე, ამიტომ ერთმანეთის ჯინაზე ორივე წავიდა და თავისივე დელეგაციასთან წაიყვანეს. მოკლედ ძალიან მიყვარს აღდგომა და გაერო სამიტი. რა იცლება თბილისი. აი იცლება რა გადის ეს ხალხი თბილისიდან. ბოლო პერიოდში ირაკლი ღარიბაშვილმა გაააქტიურა თანამშრომლობა ჩინელ ბიზნესმენებთან, რომლებაც ასობით 1000 ჩინელი უნდა ჩამოიყვანონ საქართველოში. Ну, карги фраза, особенно таси чинели у нас чамоиқано, сакартолочи, а что ну хесеби, анакли спорти да асешенек, маграм, нугешиният халх. Саакашвили чамоавда чинелеби იმისთვის რომ აქ გამრავლებული იყვნენ და ქართველიერი გადაშენებული. ესე იყო, კი, მაშინ ესე იყო. თორე ამათმა ჭკუა იხმარეს და საზღვარზე დააყენებენ გოგი თოფაძეს. Რომელიც ყველა შემოსულ ჩინელს შეაჭრევს თურქულ წიწილას და მერე გამრავლდნენ, აბაეთ, რანაირად გამრავლდნენ, იმპოტენციას რო იწევს. თურქული წიწილა ხო იმპოტენციას იწევს. არ იცოდით რომ თურქული წიწილა იმპოტენციას იწევს. გადამბერთნეთ თქვენ და საერთოდ არ იცით რა ხდება ქვეყანაში. კახეთში ერთ-ერთმა გლეხმა საკუთარი ხელით აჩეხა ვენახი, ნუ არ არის სასიამოვნო საყურებელი, მაგრამ მაინც განახებთ ამ ვიდეოს. გელაგრიშენკო აცხადებს, რომ ვენახი, რომელიც თავად გაჩეხა, მისივე საკუთრება იყო. გუშინ კახეთის გუბერნატორი აცხადებდა, რომ გრიშენკომ ვაზი გასხლა და მას ვენახი არ გაუჩეხია. სამკვირზე აქვს გასხლული და უნდა ვთქვა ჩვენ რეალობა, რომ ეს არის გასხლული და არა გაჩეხილი. ანუ ამ ყველაფერზე კახეთის გუბერნატორმა განაცხადა, რომ გლეხმა ვენახი კი არ გაჩეხაო, გასხლაო. გეშლებად კი არ გასხლა, მოსავალი აიღო ოღონ ძირში. რა ვიცი. ამ ლოგიკით გლეხმა ვენახი კი არ გაჩეხა, გასხლა, ხალხი კი არ შიმშილობს დიეტაზეა. და საერთოდ დედა კი არ გვიტიდეს, გაგვიღიმეს, დედა გაგვიღიმეს. დედა გვაქვს გაღიმებული, აი ესეთი. ფინანსთა მინისტრმა კიდევ ერთხელ გამოიქნია ხალხისკენ ნაცრიანი ხელი. ხადურმა განაცხადა, რომ ჩვენო პენსია 10 ლარით კი არ გავზარდეთ, 50 ლარით გავზარდეთ. 100 ლარი იყო ჩვენამდეო. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ხადურმა უკვე საკუთარი შუბლის ზარგვი აჩეხა. აჩეხა კი არა, გასხლა, მოდი ესე დავარქვათ. გასხლა დავარქვათ ყველაფერს. ხადურმა ლართან დაკავშირებით დაგვაიმედა, აუცილებლად გამყარდება ლარიო. არადა დღეს სტაიანშიკმა მითხრა პირიქით, გაუფასურდებაო. ვეღარ გავიგე რომ ეს დაუჯერო. სტაიანშიკს თუ ფინანსტამილის. რა ვიცი, მანა მე უფრო სტაიანშიკის ვჯერა, იმიტომ რაც მითხრა ყველაფერი ახდა გამართლდა. რა ვიცი, აბა. თავრობა ყველა პრობლემას ისევ ნაციონალებს აბრალებს, თამაზ მეჭიაურმა განაცხადა, რომ მალე მოვა ძალა სათავეშიო, რომელიც ნაცებსო ისე დაარტყავსო, ისე დარტყმას მიაყენებსო, რომ არასოდეს არ დაავიწყდება თუ ესო ნაციონალებს. Потом там сами цели ხელისუფლებაში ხართ, კიდევ ნაციონალების რანაირად გეშინიათ. უხერხული არის. ბოლოს და ბოლოს ბიზნეს თანაკურსელი ხართ. ერთად გაქვთ დამთავრებული საბრძენო საგენიოსო ფაკულტეტი და ცოტა უნდა მოხვიდეთ არა. თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელად ანუ ფულის მორევის ხელმძღვანელად ფულის მორევი ქვია ამას, აი თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელად საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი დავით საგანელიძე დანიშნეს, დაემშვიდობა პარლამენტის მანდატს ბატონი დავითი. Ну, დანიშნამდე კითხეს, რომ გართმეო თავსო დავითო ამ საქმესო და საგანელიძემ კიო, კაცო, მეო პოლიტიკაში ვარო, სუსტიო, თორე ფულთან ურთიერთობაში მეო ბადალი არ ამყავსო. ხო გახსო თუ ადრეო მემარჯვენეებში ვიყავიო და ეხლა შემომხედეთ სადავარო. ეს ბატონი აიქცნა ადამიანს. Тбилисის ქუჩებში ისევ კატასტროფული საცობებია, ну ეს პრობლემა ვერც მთავრობის მიერ ჩამოტანილმა ტვინიანმა შუქნიშნება მოაგვარეს. Ეთქვა მარტო შუქნიშნის ტვინი არაა საკმარისი. Ну მაგ შუქნიშნის ტვინზე ნუ ხართ მაინც დამოკიდებული, იმიტომ რაღაცა სხვა ტვინი ჭირდება, რომ ქუჩაში ვიმოძრაოთ. გრძელდება პოლიტიკური შეტევები მედიაზე, ბევრი ვიფიქრე, რატომ უტევს მთავრობა მედიას და ერთ რამეს მივხვდი. ცოტაც მოვიტმინოთ კოლეგებო, ცოტაც არჩევნებამდეა მედია მთავრობის პრობლემა, თორე არჩევნების მერე მედია თავისუფალია ჩვეულებრივ. არანაირი პრობლემა არ არის. ამჯერად სამიჯდე ტელეკომპანია მაესტრო აღმოჩნდა. გია გაჩეჩილაძემ უცნობმა იგივე უცნობა მაესტროს 25%-იანი წილი და ლოგო ჩემიაო, ესე თქვა. აქეთ ხალვაში გვედავება რომ რუსთავიორის ლოგო ჩემიაო. Ну ამ ყველაფერზე ანერვიულდა დავით აკუბარდია და განაცხადა რომ სანამ კავკასიასაც მოადგებიანო, წინას არ გაფრთხილებთო. ლოგო და ლოჯი ჩემიაო. ჩვენ შოუს მუსიკალად აფორმებს ბედი და